Sagamom shvidobis uqurebt dias dghis mtavar sainformatsio gamoshvebas studiashi Irma Buziashvili mushaobs. Kors municipalitetis meriam khalakshi ormoulebis amovseba daitsqo tolisa da qinulis shedegad dazianebuli monakvetebi khalakis garda municipalitetis mashtabitats motsesrigdeba. Rogorts meris zedamkhedrolobis samsakhuris khemtqvenelma Zvyadanesashvilma ganatsxada aghnishnuli samushaoebis chasatareblad byudzhetidan 300.000 lari gamoqopili misive informatsiit im shemtkhovashi tu es tanqa ara sakmarisi aghmochinda moxteba damadebiti saxsrebis gamoqoba. Საკმაოდ რთული ზამთარი ჰქონდა, გაზაფხულის პირველი თვეც უხნალექიანი იყო და საკმაოდ დაბალი ტემპერატურა აღინიშნებოდა მთელი ზამთრის განმავლობაში, რამაც გამოიწვია ასფალტოვანი საფარიანი გზების საკმაოდ მასშტაბური დაზიანება გვაქვს რაიონის მასშტაბით, როგორც ქალაქში, ისევე სოფლებში. გუშინ დაიწყო ასფალტის საფარის ადგილების მოჭრა, სადაც დაზიანებული მონაკვეთები იყო და უახლოეს, ანუ რამდენსაც მოგწევს საშუალება ამინდი, სამუშაოები არ შეჩერდება. Am etapat și 300.000 de lei gama copilului, magra municipalitatea de Gegmaustrom, iki dan gama dinero, sakma od raudino privat, didia, dazia nebebi, iki dan mokteva, aglișuni sahi samușa uebeșus, dan hiz gama copat. Soplam de misa sulele amort izabulik za eser, tertim tavari problema romelic caspis municipalitate, sopel gudaletis matshovre blepsat zuheb trogur sadgi lobrive bigo, bian gzis savali nazili neagrebis gama dagarulia de kldidan čamosuli masitaris da. Problema uamintobis dros kidev upro mtsuavdeba. Kaspis municipalitetis meris Vahtang Maisuradzis tkmit, sopelshi arsebuli problemis mosagvareblad samushaoebi mimdinare tsels daiqeba. Misive informatsiit maghamtiani dasakhlebebis ganvitarebis fondidan gamoqopili tanqa soret gzis motsesrigebas mokhmardeba. Maghamtiani fondidan gardamoval proyektat sopel bozhmamde misasveli gza daigegma gasul tsels nakhevari shesrulebulia, nakhevari mimdinare tsels dasuldeba. Garda magisa, წელსაც ველოდებით მაღალმთიანი ფონდიდან გამოიყოფა თანხა და გვინდა სოფელ გუდალეთამდე მისასვლელი გზის რეაბილიტაცია დაიწყოთ. Პროექტი არსებობს, დაახლოებით 3 მილიონ ლარამდე ჯდება. Ეს სავარაუდოდ 2 ან 3 წლიან პროექტად გამოაცხადებთ გუდალეთის მისასვლელ გზას. Deputatებმა დღის წესრიგით გათვალისწინებული 19 საკითხი განიხილეს დღეს გორის მუნიციპალიტეტის საგრებულოს ბიუროს ხდომაზე. განისაზღვრა საკითხების რიგითობა, ასევე მომხსენებლები და 8 აპრილს გასამართ საგრებულოს ხდომაზე გასატანად მოამზადეს. განსახილველ საკითხებს შორის იყო როგორც ბიუჯეტში შესატანი ცვლილებების დადგენილების პროექტები, ასევე სხვადასხვა სამსახურების ანგარიშები. Deli, შემაჯამებელი ბიუროს ხდომა, რომელიც განსაზღვრავს, რომელიც ეცნობა დასკვნებს კომისიის მიერ წარმოდგენილ დასკვნებს და შემდგომ განსაზღვრავს მის პროექტის ნომერს საგრებულოს ხდომაზე წარდგენისა და შესაბამისად წარდგენს. Წარმოდგენილი იყო უფრო მეტი საკითხები ქონების კომისიიდან, ამასთანავე იყო რამდენიმე შიჩქარის შემანელებელი უსორმასოროები განთავსების შესახებ და იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანია ცვლილება ბიუჯეტში. Kashvetis eklesiashi Ruset-Ukrainis omshi daghupuli kartveli mebrzolis David Gobejishvili samokhalako Panashvidi mimdinareobs saokupatsio dzalebtan shetakebebisas. Ukrainis khalak Irpenshi daghupuli kartveli mebrzolis samshobloshi dghes chamoasvenes. Mistvis pativis misagebad mokhalakebi Tbilisis saerteshorsu aeroportshi sheikribnen. Daghupulis chamosvenebisas isini modrekili da santlebit khelshi dakhvnen. David Gobejishvils dghes saghamos tqibulshi gadaasveneben kartvel mebrzol სამხედრო პატივით დაკრძალავენ. Მინდა მიუსამძიმრო ყველა გარდაცვლილ ბრძოლისველზე გმირების ოჯახებს, მათ დედებს და სრულიად საქართველოს. ეს ომი დღეს არ დაწყებულა და არც უკრაინაში და არც საერთოდ. Ჩვენი მტერი, ერთი მტერი ყავს ჩვენ, რუსეთი ოკუპანტია და პუტინი კიდე ჩვენი საქართველოს მტერი და ჩემი ოჯახის მტერია. Მე 2008 წელში ომის მონაწილე ვარ და ძალიან იმ პერიოდში, 2008 წელს ომის პერიოდში პირადად შეხებაც მქონდა მასთან, როგორც მებრძოლთან, ღირსეულ ვაჟკაცთან და გმირთან. Ამის გარდა ის იყო აფხაზეთის ომის მონაწილე
საქართველოს ვეტერანი, მებრძოლი და მას შესაბამისი დაფასება ჭირდება. Გმირს დაფასება ჭირდება. Ჩვენ მას უნდა ვცეთ პატივი და არ უნდა დავიწყოთ პოლიტიკური მიკორძებულობა. Მნიშვნელობა არ აქვს, ვინ არის, საიდან იყო, ხომ წავიდა ომში. Ხო და აქედან გამომდინარე, ის ჩვენი ქვეყნის შესაძიბძოდა. Ეს იყო თუ ვინმე იყო ერთ-ერთი გამორჩეული პიროვნება, ვაჟკაცი, აი უშიშარი, ნამდვილი მეგობარი, ნამდვილი მებრძოლი, ნამდვილი პატრიოტი. ბიჭები 4-ვე იყვნენ ჩემი მეგობრები. ეს ბიჭები არ არიან მარტო გმირები საქართველოს და უკრაინის. ეს ბიჭები არიან მთელი კაცობრიობის გმირები. Ocupației პირობებში referendum იურიდიული ძალა არ ექნება ეს განცხადება დავით ზალკალიანმა გააკეთა საგარეო საქმეთა ministris თქმით ამ ტერიტორიების ოკუპაციას აქვს არამარტო პოლიტიკური არამედ სამართლებრივი შეფასებაც მისივე თქმით საქართველოს სამშვიდობო პოლიტიკის ერთგულია და სურს ოკუპირებულ ტერიტორიებზე მოქალაქეებისთვის ევროკავშირში გაწევრიანებიდან მომავალი მრავალი სიკეთის გაზიარება შეგახსენებთ რომ გუშინ 30 მარტს გახდა ცნობილი რომ რუსეთის ფედერაციასთან შეერთების საკითხზე ოკუპირებულ ცხინვალის რეგიონში უახლოეს მომავალში ჩატარდება რეფერენდუმი. ჩვენთვის მიუღებელია ყოველგვარ რეფერენდუმებზე საუბარი იმ პირობებში, როდესაც ტერიტორია არის ოკუპირებული, რომელსაც აქვს ამ ტერიტორიების ოკუპაციას აქვს მხოლოდ არამარტო პოლიტიკური, არამედ სამართლებრივი შეფასებაც და ეს სამართლებრივი შეფასება გახლავთ სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილება, რომ იქ მიმდინარეობს ოკუპაცია, ოკუპაციის პირობებში არანაირი რეფერენდუმს არ ექნება არანაირი იურიდიული ძალა. აქაც ჩვენ გვაქვს ჩვენი საერთაშორისო თანამეგობრობის და მეგობრობის ძალიან ძლიერი მხარდაჭერა და მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ მუდმივად გრძნობთ, რომ არის მცდელობა, რომ ის მძიმე შედეგები, რომელიც ჩვენ ვიხილეთ 2008 წელში, კვლავ იყოს გამეორებული საქართველოში და საქართველოს კვლავ იყოს ჩართული პროვოკაციებში, ჩვენ ამას რა თქმა უნდა არ დავუშვებთ, რადგან ჩვენ ვართ თანმიმდევრული ჩვენი სამშვიდობო პოლიტიკის, იმ პოლიტიკის, რომელიც გამოაცხადა ჩვენმა ხელისუფლებამ, პოლიტიკის, რომელიც მიმართული არის რა თქმა უნდა დეოკუპაციაზე ერთის მხრივ და ძალის არ გამოყენების ვალდებულებაზე. ჩვენ ვართ ერთგული ასევე ჩართულობის პოლიტიკისა, რასიკეთეების მოაქვს საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანებას. Სწორედ ამ სიკეთეების გაზიარება გვინდა ჩვენი დებისთვის და ძმებისთვის, რომლებიც ოკუპირებული ხაზის მეორე მხარეს ცხოვრობენ. Volodymyr Zelensky ავსტრალიისა და ნიდერლანდების პარლამენტებს მიმართა უკრაინის პრეზიდენტმა ისაუბრა რუსი ჯარისკაცების ქმედებებზე, რომლებსაც ისინი უკრაინელი ხალხის წინააღმდეგ სჩადიან. პრეზიდენტმა აღნიშნა, რომ რუსებს საკუთარ ტერიტორიაზე 100,000-ობით უკრაინელი, მათ შორის ბავშვები, გადაჰყავთ ძალდატანებით. Პარლამენტში გამოსვლისას Volodymyr Zelensky ნიდერლანდებს მოუწოდა გააკეთოს უფრო მეტი უკრაინაში მშვიდობის დასამყარებლად, კერძოდ მიეწოდოს მეტი იარაღი და მეტი სანქციები დაუწესონ რუსებს. Მისი თქმით, ტირანია უნდა დამარცხდეს და თავისუფლებას თავდაცვისთვის იარაღი საჭიროება. დახურეთ თქვენი პორტები, შეაჩერეთ ყოველგვარი ვაჭრობა, მოემზადეთ იმისთვის, რომ რაც შეიძლება მალე თქვათ უარი რუსეთის ენერგორესურსებზე, რათა მიღებული მილიარდობით ევრო არ დაიხარჯოს იარაღის წარმოებაზე. ჰოლანდიელებო, ტირანია უნდა დამარცხდეს, ტირანია ყოველთვის უნდა დამარცხდეს. იმისთვის, რომ ეს მოხდეს, თავისუფლებას უნდა ჰქონდეს ყველა ის იარაღი, რომელიც დაცვისთვის არის საჭირო, იარაღი, რომელიც კონტინენტზეა, რომელიც თქვენ გაქვთ. უკრაინა მადლობას გიხდით უკვე მიღებული მხარდაჭერისთვის. Მაგრამ ომი იმდენად ინტენსიურია, რუსული ჯარები იმდენად აქტიურები არიან, რომ ჩვენ მეტი გჭირდება. სტინგერები გაძლების, ბრძოლის საშუალებას მოგვცემს, მაგრამ ეს არ არის გამარჯვების იარაღი. ჩვენ ძალიან გჭირდება იარაღი, რომელსაც შეუძლია ჩვენი ცა უსაფრთხო გახადოს, ჩვენი ქალაქების დებლოკადა მოახდინოს, სადაც რუსეთი ხელოვნურ შიმშილს აწყობს. ჩვენ გჭირდება იარაღი, რომელიც მოგვცემს საშუალებას განდევნოს დამპყრობლები. Და რა იყო მნიშვნელოვანი გასული დღის განმავლობაში 31 მარტის დღის მთავარი თემები ნახეთ ვიდეო კოლაჟის სახით. Ელჩის გაწევაზე უკრაინის პრეზიდენტის გადაწყვეტილება ხელისუფლებისთვის სამართლიანი არ არის იმ ფონზე, როდესაც ომი გრძელდება დეტალური შეფასებებისაგან მართველი გუნდის წევრები თავს იკავებენ.
Situația este capsula, ahla, boxna, elcis, natalizul de scuitruis, ce am igoci, în samar, în cadet, scoate legat, are situația ahsna de centuis, tunca, mi-o scuit, ce în vambotrom, sara, este perioada, de sat, ce în unda, vi s-au obrut, am șefa se bebze, trebuie să ce în sula solidarul lui Ard. Ucrainii, hahi, spune, dăm tower, eu concentrez, am tower, ze, rom, da, sul de somi, Ucraina și. Este că trebuie imdena dumnișul lui Ard, zim sa to. Mizantan, șepar de bit, asta cu ea, Adamian tragedie, bit, asul e barom, am să fac asta dacă și le vizez în comentarii, ar o cătă. Ce ați spus, Mișna Lovane, si aris, actiori, da, intensiuri, harta cera, ori mi mărtule, bit, es aris, aerta, șori, soda, humanitarul, im harta cera, asta e ca să trebuie prioritate, ia, sa cartelul și popi, Ucraina, le mocala, ce e bis harta cera, da, poela, am mi mărtule, bit, sa cartelul, pe că programul ce ulia, poela, sua, pe ca asta, șori, alchidan gamuni, în are sări sumnișnelovane și să câteva să dați cu unul care are sacti ore. Ca și gândit puțin să cadro, când ați văzut ele, puteți să dați un comentariu și vedeți. Să cartul ăsta nu ședă rău. Practicul ăla ar fi să gătă un teliri gicot nevi. Să cartul martul ar ce uzlea, ăla pe să gătă. Să dau să martul mimeci. Tunța acții grmeșe mi-arșe val. Imitorul ăsta de mine, ăla îmi lopă da omși, în gera Ucraina, mi-arțe, slavă, de asta uzi cu o prestație și Hvala pericnera, devra dukerta ugatazi dro, rad gebe imi spisro, am ravac ca ugebro vrbzeda, če mi azlit usamartlo nabijedze, mere visa ugro. Formalu ga catne do akšu, mikro imazerom titolno Ukrajinis prezidenti Tavisi Elčis Mušoviti Hulk Makopilo, na gaundin arijaki da ne sratka onda klienat mati gada sačpati satnija iz Sakartvelo. Capiot, Harat, da inițiativa iana ta ucira Ucrainis teritoriul Tlianova, suverenitez, da dagmo, rusuli agresia, kvela im sa etașoriso platformaze, sadac mohta, ratma unda, teli civilizabuli kacobriobis mer, am poziții, da fixireba. Sakartvelo vermia, ce veravis iarahs, imitorom džereset, jaset iarah, ima stava dargačnia, da meore iarahis micodeba, absolut sușcua comareoga, romesc cum credeam, NATO sta America și alte bolistate vizi, rogov șerce vidat a horțiile. Ușim de la Ganz Hadebam, Ucrainis președintis Hridan, Picrova Cuena, romesare Ucrainis și da politicuri, diplomatiuri sacme, romazat Cuena Ravort, raime formi tu plema mosele, arare smihe bule, harum comentarii, bivă că tot rahteba și gnita rogor hteba. Tunca mea picrop am asutat Gatsoi Vaselci, sara nairi kapshiri arabs, Ucraina Sakartvelo surti ertuvebdan, uidania Sakartvelo iqo arista ikneba, Ucrainis qvelaze upro mkhardamjeri kvepana. Publisgan daciluebis dros sru tanadgomas elodebit, da ara asutat politikur kinklaobas, ara garkoul asutat kritikas, samtsukharot erti tve, romelits khonda kartvelotsnebas imistvis, რომ გაესწორებინა ურთიერთობა ჩვენს უკრაინელ ძმებთან და უკრაინის მთავრობასთან არ გამოიყენა და ამის შედეგი არის ელჩის საბოლოო გაწევა და ამ დოკუმენტზე ხელის მოწერა. არგუმენტი არის ასეთი, რომ ასეთი გაჭირვების დროს თუ მე ან ერთი ფორმით სანქციების ან იარაღის ფორმით ან ფინანსური ტრანზაქციების შეზღუდვის ფორმით ხარს არ მიჭერ, მე ამ ომის პერიოდში შენთან არ მეგობრობ და შენ შესაბამისად ვერ იქნები გამარჯვებულის გულშემატკივარი თუ გავიმარჯვებ. Acest tip de poziție, dar nu cum cătușomeli zomobs. Acest poziție e partea de susținere, cel mai bine emoțiuri ci cos. Și de la arts bolom de arvim să xurebdit. Am văzut prima gram. Ha, uprometi să câte băs cu evale buda este pactia. Realul baris. Isrof pactabri va dot sneba. Otda ot câte bărli şemdgom. Și de la băit cosu pirda pe confruntații tariz. Dacă au bolii Ucraina să nu arătu. Xarsul cer satana do drogurt minim politic ordoneze. Și de la băit cosu matan. Confruntația cu Iacuzanul, Hamis Ponze, Aruna Gabuberdesi, Shedegi. Ocupirea ცხინვალის რეგიონში უკვე მეორე დღეს სროლის მაისმის სოფელ ერგინიჩი მცხოვრებლები ამბობენ, რომ სროლები მას შემდეგ დაიწყო, რაც უკრაინაში იძულებით გაყვანილი საჯარისო ნაწილები გუშინ უკან დააბრუნეს. მათ სამხედრო წვრთნები უტარდებათ ოკუპირებულ ტერიტორიებზე მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით. Სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში ამბობენ, რომ სროლისა და აფეთქებების თმა ნამდვილად ისმის. მათი ინფორმაციით ეგრეთ წოდებული ძარცემის პოლიგონზე სამხედრო წვრთნები მიმდინარეობს.
Prin dreare, sucurat, zalenga activurda, vargișe, bitschinul și aris masi, uri da bombi, si aris gamok enebis, hma, da, zalen sudis maniș nebeli, e si magoneps, cu augustos om mis da satski, strada. Zalen ftrilat unda ui, otam istu și mi-a zrit, proraime provocația, iar sa mă gogon ruseb, man. Des halhi și mosula, rodeseți rusebi, sacartolo și movidnen, este devenile bisahit, egreco de bul devenile bisahit, mașinul e gamișta, meșișiro, ragața provocația uțile blădai, gegmebo. Da, și rati, smisru. Საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი დავით ალკალიანი ამბობს, რომ არ გამოიყენებენ ძალას ტერიტორიული მთლიანობის აღსადგენად. Ამ თემაზე მან დანიელ კოლეგასთან შეხვედრის შემდეგ ისაუბრა და თქვა, რომ არ დაუშვებენ იმის გამეორებას, რაც 2008 წელს მოხდა. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი დავით ალკალიანი ოკუპირებულ ცხინვალში რუსეთთან შეერთების საკითხზე ეგრეთ წოდებული რეფერენდუმის დანიშვნასაც გამოეხმაურა. მისი თქმით, მიუღებელია ყოველგვარ რეფერენდუმებზე საუბარი იმ პირობებში, როდესაც ტერიტორია ოკუპირებულია. Ჩვენთვის მიუღებელია ყოველგვარ რეფერენდუმებზე საუბარი იმ პირობებში, როდესაც ტერიტორია არის ოკუპირებული, რომელსაც აქვს ამ ტერიტორიების ოკუპაციას აქვს მხოლოდ არამარტო პოლიტიკური, არამედ სამართლებრივი შეფასებაც. ოკუპაციის პირობებში არანაირი რეფერენდუმს არ ექნება არანაირი იურიდიული ძალა და არ ექნება მით უფრო რომ ასობით ათასი ჩვენი მოქალაქე არის განდევნილი საკუთარი სახლებიდან და ეთნიკური წმენდის შედეგად მათ არ ეძლევათ საკუთარ სახლებში დაბრუნების უფლება. ჩვენ ვართ თანმიმდევრული ჩვენი სამშვიდობო პოლიტიკის, იმ პოლიტიკის, რომელიც გამოაცხადა ჩვენმა ხელისუფლებამ, პოლიტიკის, რომელიც მიმართული არის, რა თქმა უნდა, დეოკუპაციაზე ერთის მხრივ და ძალის არ გამოყენების ვალდებულებაზე, რომელიც საქართველომ არაერთხელ აიღო. ჩვენ ამ ვალდებულების ერთგული ვართ და ვამბობთ, რომ არ გამოვიყენებთ ძალას ტერიტორიული მთლიანობის აღსადგენად. Rusi ocupantebis mier Ucrainashi gaupatiurebis shemtkhovebis shesakheb tsnobili ukraineli telezamqvani mskhverpleb sagangebot mimartavs. Masha Efrosimina mouzodebs ukrainelebs ar gachumdnen sgavsi shemtkhovebis shesakheb da qola informatsia shesabamis uzqebas tsarudginon. Ukraineli telezamqvani am sastiki da umzimesi danashaulis gamo okupantebs sastikat dasjas pirdeba. Bolo monatsemebit mkholod Khersonshi okupantebma 11 khali gaupatiures. Tsin rodesats movida pirveli informatsia Khersonshi 11 ქალის გაუპატიურების შესახებ მე დაუყოვნებლივ დავუკავშირდი შინაგან საქმეთა სამინისტროსა და ეროვნულ პოლიციას, სადაც მითხრეს, რომ ეს ინფორმაცია ახლა მუშავდება და გამოძიება მიმდინარეობს. პრობლემა იმაში მდგომარეობს, რომ ასეთ ამბებს ჩვენ ვგებულობთ ინტერნეტიდან, ვიღაცის პოსტებიდან, განცხადებებიდან და ასე შემდეგ. სამწუხაროდ ჩვენ ცხოვრობთ იმდენად რეალურ სამყაროში, რომ ყველაფერს სჭირდება მტკიცებულებები, სამხილები და გამოძიება. თვით პუტინის დანაშაულებებსაც კი ძიებს ამჟამად ჰაგის სასამართლო. ჩვენ საღად უნდა ვიაზროვნოთ. მე მიუმართავ ყველა ქალს, გოგონას, მოზარდს, რომლებმაც გადაიტანეს სექსუალური ძალადობა ოკუპანტებისგან. მე ვიცი, რომ თქვენ არსებობთ და ვიცი, რომ ყველაზე საშინელი ტრაგედია გადაიტანეთ თქვენს ცხოვრებაში. ვიცი, რომ დაკარგეთ საყვარელი ხალხი, ქმრები, მამები და ყველაზე ძალიან ახლა მხოლოდ ის გინდათ, რომ ცოცხლები არ იყოთ. მე გემუდარებით, მოგვეცით შანსი, რომ ვიპოვოთ და დავსაჯოთ დამნაშავეები. მოგვეცით საშუალება, რომ გავანა გუროთ ეს ნაძირლები. მე დარწმუნებული ვარ, რომ მათი უმეტესობა უკვე მოკლულია, აფეთქებულია და განადგურებულია ჩვენი ჯარის მიერ. თუმცა ვინც ცოცხალი დარჩა, ისინი სასჯელს მიიღებენ. ჩვენ ახლა მხოლოდ ის გვჭირდება, რომ განაცხადოთ მომხდარის შესახებ. ეს ძალიან მძიმეა, მაგრამ ეს უნდა გაკეთდეს, თუნდაც თქვენი ცოცხლად დარჩენილი შვილების ხათრით, იმ ახლობლების ხათრით, რომლებიც დაკარგეთ, და იმ მომავლის ხათრით, რომლის აშენებაშიც ჩვენ დაგეხმარებით. ვიცი, რომ საშინელება გადაიტანეთ, მაგრამ ნუ გაჩვენეთ ნუ დაიმალებით. Ucrainii ეროვნული უსაფრთხოების სამსახურის ინფორმაციით, რუსი ოკუპანტები ქალაქ მარიუპოლიდან მშვიდობიანი მოქალაქეების გატაცებას განაგრძობენ. უწყების პრეს მდივნის არტემ დეხტიარენკოს თქმით, აგრესორები მოქალაქეებს იარაღის მუქარით აიძულებენ ჩასმენ ავტობუსებში, შემდეგ კი ისინი რუსეთის ტერიტორიაზე გადაჰყავთ. მანვე აღნიშნა, რომ უსაფრთხოების სამსახური აქტიურად განაგრძობს რუსეთის მიერ ჩადენილ ომის დანაშაულებზე მტკიცებულებების შეგროვებას. რუსებმა ჩვენი მოქალაქეები რუსეთის ტერიტორიაზე გადაიყვანეს, ეს კი
ნიშნავს, რომ ჩვენი მოქალაქეების დეპორტაცია მოხდა. Მათი ნების საწინააღმდეგოდ ეს ადამიანები აიძულეს. Ჯერ დონეცკის ოლქში საკონცენტრაციო ბანაკში მიჰყავთ, მერე კი ავტობუსებით რუსეთში. სახალინშიც კი მარიპოლში ვითარება არ შეცრულა, მძიმე მდგომარეობა. Შენობების 80% განადგურებულია, 20,000-მდე მოქალაქეა დაღუპული. Ჭიათურის მუნიციპალიტეტის სოფელ იტვისში მეწყრული პროცესები მიმდინარეობს, რამაც სახლებისა და გზების დაზიანება გამოიწვია. Ადგილობრივების თქმით, ნიადაგი მოძრაობას კვლავ განაგრძობს, რის გამოც მათთვის იქ ცხოვრება უსაფრთხო არ არის. Ადგილობრივები ამბობენ, რომ მდგომარეობა განსაკუთრებით ბოლო ერთი თვის განმავლობაში დამძიმდა კერძოდ. Სახლებს მოემატა ბზარები და ნიადაგზე გაჩნდა მკვეთრი ნაპრალები. მათი თქმით, დაინგრა რამდენიმე სახლი. იტვისის მაცხოვრებლების თქმით, ერთი დღე არაც არ მიეწოდებათ ელექტროენერგია, ხოლო სამი დღეა შეწყვეტილია წყლის მომარაგება. ინგრევა ყველაფერი, ეზო, კარმიდან და ყველაფერი ინგრევა. სიცოცხლისთვის საშიში. კი, ძალიან საშიში, საშიშროება აქ დარჩენა. იძულებულები ვართ, რომ დავტოვოთ და წავიდეთ, რა ვიცი, ახლა მოვნახავთ ზადმე რამეს და შევალთი იქ ვითხოვდეთ დროებით და მთავრობა პირდება, რომ რამე საცხოვრის აგიშენებთო და შეგიყვანთ იქ. სახლის მდგომარეობაში და მიდის მიწა შეგერნენელა. გამოვედი ახლა ბინადარ უშო წევიყვანო და მოხუცებული ვარ სახში. ჩემიცო ცხოვრობ საჭირეში მაგედევიყვანო იმასთან იქანაც რომ დროებით რომ სამაბინას უშო და სამა ხალხს გადავალ განუღონდეს ყავდეს იქ. აა გოგა ამეც ახლა აქ თუ იცხოვრება კიდე აქ თუ ხედავ თქვენი თავსაღებს. ვიცე-პრემიერი საგარეო საქმეთა მინისტრი დანიელ კოლეგას შეხვდა იეპე კოფოდმა. რუსეთთან ოკუპირებული ტერიტორიების მიერთების შესახებ რეფერენდუმის ჩატარების იდეა დაგმოდა. კიდევ ერთხელ დაადასტურა მტკიცე მხარდაჭერა საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მიმართ. დავით ზალკალიანის განცხადებით, ოკუპაციის პირობებში რეფერენდუმს იურიდიული ძალა არ ექნება. შეხვედრაზე მხარეებმა ასევე იმსჯელეს საქართველოს გადაწყვეტილებაზე, რომელიც ევროკავშირში გაწევრიანებაზე განაცხადის გაკეთებას უკავშირდება. ჩვენ ვისაუბრეთ ომხრივი ურთიერთობის ძირითად მიმართულებებზე. წელს ჩვენ აღვნიშნავთ დანიასთან დიპლომატიური ურთიერთობის დამყარების 30 წლის თავს და სიმბოლურია, რომ ბატონი მინისტრის ვიზიტით სწორედ ამ თარიღს დაემთხვა. ძალიან ბევრი გაკეთდა ორი ურთიერთობის კუთხით, მაგრამ გასაკეთებელი მართლაც კიდევ ბევრია. ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ, განსაკუთრებით ეკონომიკური მიმართულებით, ასევე ჩვენი სახელმწიფო სტრუქტურების დემოკრატიული რეფორმების განხორციელების თვალსაზრისით, რომელშიც ჩვენ გვაქვს ჩვენი დანიელი მეგობრების ძლიერი და უხევი მხარდაჭერა. ჩვენ ვისაუბრეთ იმ განაცხადზე, რომელიც საქართველომ გააკეთა ევროკავშირში კანდიდატის სტატუსის წევრის ქვეყნის მიღებასთან დაკავშირებით. ძალიან მიხარია, რომ ჩვენი ევროპელი პარტნიორების მხრიდან ამ გადაწყვეტილებას აქვს ძალიან სერიოზული და მკაფიო მხარდაჭერა. ჩვენ ყველა ერთად ვაცნობიერებთ, რომ ეს ძლიერი. ძალიან დიდი მადლობა ბატონო საგარეო საქმეთა მინისტრო ბატონო დავით. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ნიუ-იორკში შევხვდით გასულ სექტემბერს გენერალური ასამბლეის ფარგლებში და მე დაგპირდით, რომ საქართველოსი ჩამოვიდოდი, რათა მეჩვენებინა მხარდაჭერა თქვენთვის, თქვენი ქვეყნისთვის, თქვენი რეფორმებისთვის, ყველაფრისთვის, რასაც თქვენ აკეთებდით ძალიან რთულ პერიოდში. მაგრამ იმ დროიდან კიდევ უფრო გამოწვევებით აღსავსე გახდა სიტუაცია. რუსეთის სამხედრო აგრესია საქართველოსთვის არ გახლავთ ახალი და მე მინდა დავარწმუნო საქართველო და ქართველი ხალხი, რომ თქვენ გაქვთ დანიის ურყევი მხარდაჭერა საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის კუთხით, მისის საერთაშორისო აღიარებულ საზღვრებში. მე მადლიერი ვარ და ძალიან დიდი მადლობა საქართველოს მხარდაჭერისთვის საერთაშორისო ფორუმებზე, გაეროში, ადამიანთა უფლებების საბჭოში. ჩვენ ასევე ვემხრობით იმას, რომ საქართველომ მხარი დაუჭიროს ევროკავშირის სანქციებს. დანია ამაყია, რომ მხარს უჭერს საქართველოს ბევრი მიმართულებით, დემოკრატიის ფონდის კუთხით, მხარს უჭერთ მას მედიისა და ახალგაზრდული ორგანიზაციების მიმართულებით. მნიშვნელოვანია საქართველოს ყველაზე დიდი უცხოური ინვესტიცია ფოთის პორტი და იმედი მაქვს, რომ აღნიშნული მიმართულება კიდევ უფრო გაფართოვდება. ასევე ველით ენერგო თანამშრომლობის ხელშეკრულებას, რომელსაც ხელი მოეწერება დღეს, რაც ხელს შეუწყობს საქართველოს რუსეთზე ენერგო დამოკიდებულების შემცირებას და ქვეყანა გახდება უფრო მდგრადი და მედეგი. მხარს უჭერთ საქართველოს ევროინტეგრაციას, მის ეკონომიკის გაძლიერებას. ეკონომიკის მინისტრი ენერგეტიკული გაერთიანების დელეგაცია შეხვდა მხარეებმა ენერგეტიკის და კლიმატის საკითხები განხილეს. ლევან დავითაშვილის განცხადებით, საქართველო მუშაობს პროექტზე, რომელიც ენერგო სექტორის განვითარების ფუნდამენტური დოკუმენტი იქნება. ვიცე-პრემიერი ამბობს, რომ ენერგეტიკის სექტორი არის ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება, რომელზეც ევროკავშირი და საქართველო თანამშრომლობენ. ენერგეტიკულ გაერთიანებაში საქართველო 2017 წლის 1 ივლისს გაწევრიანდა.
საქართველო არის ენერგოგაერთიანების წევრი და ეს ჩვენი ევროპული ინსტიტუციებში გაწევრიანების და ზოგადად ევროპული ინტეგრაციისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. ვისაუბრეთ მიმდინარე რეფორმებზე, მათ შორის შესრულებულ უკვე პროგრესზე და შეუსრულებელ ვალდებულებებზე, რომელზეც ერთობლივი თანამშრომლობით ჩვენ შეგვიძლია მეტი პროგრესის მიღწევა. დავისახეთ ამოცანები, რომელზეც საქართველო ევროგაერთიანებასთან ერთად იმუშავებს. ეკონომიკის მინისტრმა წარმოადგინა საქართველოში ენერგეტიკისა და კლიმატის სექტორების განვითარების მკაფიო ხედვა და ეს ძალიან დასაფასებელია, რადგან ეს არის საჭირო იმისთვის, რომ საქართველო იყოს პარტნიორი ენერგეტიკული საზოგადოების მიერ განვითარებულ პროცესებში. ეს გეგმა ეფუძნება პრინციპებს, რომლებიც ზედმიწევნით შეესაბამება ენერგეტიკული თანამეგობრობის ხელშეკრულებას. ეს ის ელემენტებია, რომლებზეც ჩვენ ვმუშაობთ საქართველოს მთავრობასთან. Რუსეთ-უკრაინის ომში დაღუპული ქართველი მებრძოლი დავით გობიჯიშვილი სამშობლოში ჩამოასვენეს მებრძოლისთვის პატივის მისაგებად. მოქალაქეები თბილისის საერთაშორისო აეროპორტში შეიკრიბნენ. დაღუპულის ჩამოსვენებას ისინი მუხმო დრაკილი და სანთლებით ხელში დახვდნენ. აეროპორტში იმყოფებოდნენ დავით გობიჯიშვილის ოჯახის წევრები და ახლობლები. დავით გობიჯიშვილი 26 მარტს ქალაქ ირპენში შეტაკებებისას დაიღუპა. ქართველ მებრძოლს სამხედრო პატივით დაკრძალავენ. უკრაინაში ამ დრომდე 4 ქართველი მებრძოლია დაღუპული: გია ბერიაშვილი და დავით რატიანი სამშობლოში 24 მარტს ჩამოასვენეს. ისინი 18 მარტს კიევთან ახლოს ირპენის რეგიონში რუსების მიერ კიევზე განხორციელებული შეტევის მოგერიების დროს დაიღუპნენ. რაც შეეხება კიდევ ერთი დაღუპულის ქართველი მებრძოლის ბახვა ჩიქობავას გადმოსვენების საკითხს, რომელიც მარიუპოლში 19 მარტს დაიღუპა, ადგილზე შექმნილი რთული ვითარების გამო მისი გადმოსვენება ჯერ ვერ ხერხდება. მინდა მიუსამძიმრო ყველა გარდაცვლილ ბრძოლისველზე, გმირების ოჯახებს, მათ დედებს და სრულიად საქართველოს. ეს ომი დღეს არ დაწყებულა და არც უკრაინაში და არც საერთოდ. ჩვენი მტერი, ერთი მტერი ყავს ჩვენ, რუსეთი ოკუპანტია და პუტინი კიდე ჩვენი საქართველოს მტერი და ჩემი ოჯახის მტერია. ჩემთვის მოულოდნელი იყო, ნამდვილად ავიცოდი მე და ძალიან გულ დასაწყობი, ძალიან გული მეტკინა ეს ამბავი რომ მოხდა და ავიცი, აი ესე რატული იყო. არა, ის იყო ნამდვილად მებრძოლი, სულით მებრძოლი ადამიანი იყო და აი ამ მასში გაწირა თავი. საქართველო კიდევ ერთ გმირ ადამიანს ხვდება აი ესე ცხედრის სახით და ყველას უნდა გვესმოდეს, რომ საქართველოსთვის აფხაზეთის თემა დღეს წყდება სწორედ უკრაინის მიწაზე და ეს ხალხმრავლობა, ეს სოლიდარობა, ეს თავგანწირვა, ეს არის სამშობლოს სიყვარული. თავი შეესწირეს არა მარტო უკრაინას, ჩვენ ქვეყანას. იქ ჩვენ მტერსაც იცავდნენ, ჩვენ მტრებს, რომლებმაც 2008-ში მუსრი გაავლეს იქ ქართლის სოფლებს. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს სურსათის ეროვნული სააგენტოს ორგანიზებით უკრაინაში ჰუმანიტარულ დახმარებას აგზავნის ტვირთი პირველადი სასურსათო პროდუქტებისაგან შედგება, რომელიც უკრაინელი ხალხის თხოვნით შესაბამისად განისაზღვრა. საქართველოს მთავრობა პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებით აგრძელებს უკრაინელი ხალხის ჰუმანიტარულ დახმარების პროცესს. ამ პროცესში ჩართულია როგორც კერძო სექტორი, ასევე ჩვენი თანამოქალაქეები. ამჯერად ჩვენ სურსათის ეროვნული სააგენტოს ორგანიზებით შევისყიდეთ სასურსათო პროდუქცია, რომელიც უახლეს დღეებში გაიგზავნება უკრაინაში. ამ პროცესში ჩაერთო როგორც კერძო სექტორი, ასევე გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს თანამშრომლები. მოხდა პირველადი აუცილებლობის ტვირთების შეგროვება მათი შემდგომ უკრაინაში გაგზავნის მიზნით. აქ ძირითადად წარმოდგენილია სიცოცხლისათვის აუცილებელი სურსათი. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს და სურსათის ეროვნული სააგენტოს თანამშრომლებს. პრემიერ-მინისტრი კომპანია Digital Market-ის აღმასრულებელ დირექტორს შეხვდა რაიან სალე. საქართველოში სამუშაო ვიზიტის ფარგლებში იმყოფება მთავრობის ადმინისტრაციაში გამართულ შეხვედრაზე. ყურადღება გამოხვილდა საქართველოში არსებულ საინვესტიციო შესაძლებლობებსა და ხელსაყრელ ბიზნეს გარემოზე განიხილა საკითხები, თუ რა მხრივ შეიძლება განვითარდეს თანამშრომლობა. FTX-ის დელეგაცია საქართველოში ირაკლი ღარიბაშვილმა მოიწვია. ბელგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტოს ორგანიზებით წყნეთის სასტუმრო კოპალაში მყოფ უკრაინელებს ტანსაცმელი და სასაჩუქრე ყუთები გადაეცათ სააგენტოს. ანალიტიკური სამსახურის უფროსის თქმით, მსგავსი აქციები უკრაინელი ლტოლვილების დასახმარებლად კვლავ გაგრძელდება. მოვედით, რომ კიდევ ერთხელ გამოხატო დიდი პატივისცემა თავისუფლებისათვის მებრძოლი უკრაინელი ხალხის მიმართ. აქ მოვედით, რათა
când mătușa sau cătușa surule vicieni tânășram lebis, am toți ucraine păușebse de mătușa bolips, că am avut anet să ciocrebi, vileule de păușebse, dașet mili, prostau băs. Ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ასეთი დახვედრისთვის. ბავშვები ძალიან კმაყოფილები არიან. Ეს სასიამოვნოა. Ქართველები თბილი ხალხია. Ბედნიერები ვართ ასე რომ მიგვიღეს. FTX-ის დელეგაციასთან შეხვედრა ეკონომიკის სამინისტროშიც გაიმართა. Შეხვედრაზე მთავარი სასაუბრო თემა საქართველოში არსებული ბიზნეს გარემო და ბიზნესის კეთების სიმარტივის კუთხით ქვეყნის მოწინავე პოზიციები იყო. Განიხილეს პარტნიორობის კონკრეტული მიმართულებები, რომლებსაც თანამშრომლობა სამუშაო რეჟიმში გაგრძელდება. Კომპანია FTX-ი არის საერთაშორისო ტექნოლოგიური კომპანია, რომელსაც საქართველოს პრემიერ-მინისტრი თებერვალში შეხვდა მიუნხენის უსაფრთხოების კონფერენციის ფარგლებში. Დღეს კომპანიის მენეჯმენტი იმყოფება საქართველოში, ჩავატარეთ სამუშაო შეხვედრა, სადაც გავაცანით მათ როგორც საინვესტიციო გარემო, ასევე კონკრეტული მიმართულებებით სამართლებრივი მოწყობა საქართველოში. Დავისახეთ კონკრეტული თანამშრომლობის მიმართულებები, რომელსაც გავაგრძელებთ უკვე სამუშაო რეჟიმში. Განსაკუთრებულ თავად ხაზი გაუსვით იმ უპირატესობებს, რაც გვაქვს რელევანტურ სექტორებში, როგორიც არის ბიზნეს პროცესების დისტანციურად მიწოდება და IT მიმართულება. დღეს ჩვენ გვაქვს უკვე ძალიან ბევრი ათეულობით მოლაპარაკებები კომპანიებთან, რომლებიც გადმოდიან საქართველოში. Ერთ-ერთი მთავარი უპირატესობა, რაც გვაქვს, ეს არის ჩვენი ძალიან კარგი ბიზნეს გარემო. Ჩვენ მოხარულები ვართ, რომ ესეთი მსხვილი კომპანია დაინტერესდა საქართველოში და რა თქმა უნდა, ჩვენ მათ მივაწოდებთ ყველა სერვისი, რაც საჭიროა იმისთვის, რომ მალე მიიღონ გადაწყვეტილება. Ასეთი გამოცდა დღის სიახლეები დიასეთერში გმადლობთ ყურადღებისთვის ნაფამდის.